მოგესალმებით მეგობრებო, ეხლა ჩვენ ვიმყოფებით კომპანია ენსოლის ტექნიკურ ცენტრში აკაკი ბელიაშვილის მეოთხე ჩიხი, ნომერი 2. ეს არის ჩვენი დღევანდელი დღის მონაცემებით დიზელ-გენერატორების მარაგები. თუმცა მათი დიდი ნაწილი უკვე პროექტებისთვის არის განკუთვნილი, მაგალითად აი ეს პირველი მარჯვნივ ეს არის 500 კვა გენერატორი, 400 კილოვატიანი ფრანგული ბაუდინის ძრავით. შემდეგ მოდის აი ეს დიდი 680 კვა გენერატორია ბრიტანული პერკინსის ძრავით. შემდეგ უკვე მოდის პატარა სიმძლავრეები 33 კვა, 150, 110, 250, 350 კვა. და აი ეგ არის ბოლოში ორი რო დგას ტექსანის 50 კვა პერკინსის ძრავზეა და 85 კვა ისევ ბაუდინის ძრავით. კიდევ ერთხელ ვიტყვი აქვე, რომ ჩვენი დიზელ-გენერატორები ყველა არის ტექსანის წარმოების, ყველაში არის საუკეთესო ხარისხის ძრავები, ან პერკინსი ბრიტანული, ან კორეული Hyundai Dosani, ან ფრანგული ბრენდის ბაუდინი, რომელიც ჩინეთშია აწყობილი, მაგრამ საკმაოდ კარგი ხარისხია და ყველა არის კროპტონ გრეივსის ალტერნატორზე, ან ლეროი სომერის, ან შეიძლება სტანფორდიც იყოს, თუ ამისი საჭიროება იქნება. ნუ გააჩნია რა ტიპის დატვირთვა და რა ტიპის სამუშაოები იქნება შესაძლებელი კონკრეტულ დიზელ-გენერატორს. დაინტერესების შემთხვევაში შემეხმიანეთ, ჩემი ნომერი იცით, თუ არა ეხლა გავიმეორებ: 595 155 475.